1 2 3 დავაი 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 მიდი მიდი გადარდე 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 აა ხო ვიძახტი ვასრემ თქო აა რაკუნი ხმავს მისა ტრაქტორი ხო არ მომიყვა რა არ დავიტრავით კარგია ოჰო რაღაცა მოგძრამ არა აი ეს არის დონატები აი ხო არ ხანდაო ოა აა სროსი აქ სროსი კაც მოგესალმებით, როგორც ხედავთ ჩვენ გადაცემაში ყავს მაგაცი დანიკა და ეხა რა ხდება. ჩვენმა სპონსორებმა მოგცეს 33000 დოლარიანი ბიუჯეტი, რითიც უნდა შევისყიდოთ მანქანები ერთმანეთისთვის და ამ მანქანებით უნდა მოვაწყოთ სხვადასხვა ჩელენჯები. დღეს ამ ვიდეოში ნახავთ მანქანების არჩევას, აქ მოყვანას და გადაცემას. ძმაკაცისთვის რო ყიდულ მანქანას ყველა ნერეთ უნდა იყოს გატესტილი რა. წვიმაშიც კარგად უნდა დადიოდეს, თაშიც კარგად უნდა დადიოდეს, კლდეებზეც უნდა დადიოდეს, იმიტომ რომ ძმაკაცია და ძმაკაც არასდროს არ უნდა უღალატოს მანქანა. ნახე ბიჭო რა, ვოლკია იონა. თან რესტი დანამე კი არის, იმე მუჟიკური არის, აი ნახე ძმო, საკეთებელიც აქ. აი მე მგონი შენ მანქანას მოვაგენით. K314-ია შენი მანქანა, ხო? ეხა უპოვოთ რაღაც მინუსები ეგრევე რო. ხო იცი რო დაებაზრები და აი ეს არ ვიცოდი თუ ქონდა. სავარძელს შეხედე მძღოლისას გეხაწერე. კი, სავარძელი ძალიან კაია. ეს არის იცი რა თემა? ყველა ძმაკაცის რა გჭირდება განიავება. ბამპერი იყო მე მგონი შელამაზებული. აი ამ მანქანას რო უყურებ და ბამპერის შელამაზებას ვიძახი, აი გამარჯობა, მაგრამ მომწოს ძმაკაცისთვის ძალიან მომწოს ეს მანქანა. Ну, дядя Коко, ჩვენ ხმასაც მოусმინოთ. Товария газия. ძალიან кайია. მოიცადე. ე, ოკეი. არის კონსტა ვაჭირე. რაღაცას ვერშვები აშკარად წორად. აა, ოკეი. მე მომწოს ეს ნავაროთ გაზა. აუ, ხმაზია, ბიჭო. მოკლედ, როგორც ნამდვილმა ავტომოყვარულებმა ძრავს უნდა ჩავხედოთ, ვებს ვერ გავიკეთ, მაგრამ იქ უნდა აპოტი როგორ ახსნათ? ესაც კაი ნავაროტკა. Всё, кайია, რავი, расერჩი. ძმაკაც უყვარს ესეთი ნავაროტკები, სხვათა შორის კიდე. ჭკვიანურად მოფიქრებული. აუ, всё, кайია, ალექს. ჩვენს მანქანა მე რო დავიტო. მოდი, ესე შევთანხმდეთ რა. ძალიან кай ტიპია ეს ადამიანი, მაგრამ თავის პლასკაგობს თუ არ ატანს. გაგოტასო, ბაზარი არა. მაგას აყვიდულოთ. ჰა, როგორია Mercedes-ის მოყვარულობა? ბულკი ვით გადადის ბიჭო. აი, თანამედროვე Hyundai ასე დადის სუ ახალი რა გამოიყვანო ცენტრი რა, ვერ დადის. თორქი რა აქ შეხედე. ცხოველი ბიჭო, ცხოველი, როგორ იწევა? ძალიან კაია. თანთალა ძმაკაცისთვის რო ყიდულობ, მანქანას როგორ უნდა შეამოწო? თანთალების მიხედვით იზომება ეგ. ძმაკაც აქ, ეხა სამი თანთალი. და უნდა შევამოწოთ ამაზე, მაიცა? მე ნახე რა სმიდის ბიჭო. სამზე. 1 2 3. დავაი, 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 მიდი, მიდი, გადარდე, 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 გადარდე. აა, ხო ვიძახტი ვასრემ თქო. აა. ვა, ნელაში მოიწონა. რაკუნი ხმავს მის და ტრაქტორი ხო არ მომიყვა რა. მოვიყვანეთ მანქანა, ეხა ძმაკაცმა წარმოდგენა არა, ის საერთოდ არ იცის რა მანქანა უნდა იყოს ეს. ძალიან უხარია აშკარად, მაგრამ რატომაც არა, უნდა გავუხარდეს პრინციპში, ხო? ვერ ვამკუნებ, იმიტომ რომ რაცა ვარჩიეთ, მინდა ვთქვა, რომ ფენომენალურია. ჩვენ ნახეთ კიდეც, რომ ეს მანქანა ისე არ აღურჩევია, გავტესტეთ, ხო? ეგრე არ მოგვიყვანეთ. კი, მაგაზე ჩვენ შეგვიძლია ძმაკაც რეალურად მოვყვეთ ხელის გურზე ვატარებით. ანუ გავტესტეთში რას გულისხმობს რა? სავალზე ყავდა შემოწმებული. დაინოზე ხო ყავდა და შენც რო იყავი გვერდზე შენი მანქანით რო წამოიყვანე რა. მიდი, მიდი, მიდი. შანსიანა, ბიჭო, შანსიანა, მაღლებში დაგეწევი ხა. საბურავის ტესტიც ხო გავაკეთეთ. აი. ვინიცა? ორგანო. ვა. ასროს, ასროს იყო გითხარა.
ყველაფერი ნიჭიერად მიდი. ყველანაირად ყველაფერი დავალაგეთ ეს გავაკეთეთ გაყვება არ გაყვება ხო უნდა ვიცოდეთ მაინც ახლა ძრავი ისეთია რომ რაღაც რო არ მოუცულდეს შემთხვევით ESP სისტემაც გადავამოწმეთ მაგაცით ხვანეთ როგორ შეიძლება პროსტა ხო არ მოგიგდებით არა მანქანას ახლა ის ხო არ არის კაი რა მანქანაა შენი აზრით იმდენი ლაპარაკეთ რომ ESP რადგან ახსენე Mercedes-ია ყველა ვარიანტში სხვა ESP არც ესეც გავსრა რო თქვი ეგრევე გავსრა რო თქვი უეჭელი Mercedes-ია მოდი სამ კითხვას დავსვავ მაშინ რა ერთი ბრენდი უკვე ვიცი მე ვარ ვიცავთ ა რომელ წლიანი ან რომელ წლე რომელ 10 წლეულშია ა 2000-დან არის ახლოს ზევით უკვე ვით დაბლა არის ხო დაბლა პლუს მინუს 1 არა ხო ძალიან გამიმარტივეს საქმე რა ანუ ხო 2000 ფალერო 2000-იანი კაი ა რამდენ ცილინდრიანია 8 იმიტომ რომ ფიქრობდი რომ შენო მოგერიოს მანქანა დავაი ერთი კითხვა გამოუშვი აღარ მინდა კითხა 210-ია რომელი 210 ძრავი 2002-მდე გამოდიოდა. ძრავი, ძრავი. აი, ძრავიც გაატარა. არა, 403 ან 500-ია რა, 8 ცილინდრი, სხვა მაგაში პიატი და ამჯი თქვენ არ მოიგონდით რა. ჩვენი ლეგენდარული Mercedes-ი. გვალფარიანი. ნომერი აგრესი. ჩემი არ ჩავლია. შეგიძლია არ შეხედო ის გვაქვს. ანუ ვი როცა ვიყიდეთ. აი, პატონიკი რო არა, ხო იცი? პატონიკი გვა? იმას აქვს იმ ტიპს და ძალიან თუ გინდა თო გამოგატანთო და მე შეგვიძლია გავუაროთ. ეს ზაზორი ჩანს, არ გამოაჩინოთ ეს ზაზორი. იმიტომ რომ ა Mercedes-ზე ჩვენ დევი ვიწვალეთ. 5-დან 0-ია თუ 4-დან 3? 4-დან 3. რო არ იწვალო, ნაკლებს გეტყვი, ნაკლი რა, გეტყვით მაგას რა. აქ ცოტა ფეში არის. ან შევატყე კიკი, დანარჩენი ხო ყველაფერი იდეალურად არის და ანუ ვაფშე დავატყოთ. ეს აუძრია და ეს დარჩა რა, მარა. იმას გადაგიტარებ პოლირებას და გამოვასწორებთ ამას ზმო. ესენიც არის, სადღაც ნათუხის ბაზარში გდია მარცხენა და მარჯვენა სადღაც უნდა ეგდოს. ტაქსაობისკენ მაგ ვიდრეკილებავე და მარე თეთრი დაგეთრია პირდავე. შენ გადაკურაც ხერხება და ამი ვიქნეთ გადააკრავს ხო. მოდი აქ. რა უნდა მანახო? აუ გაზით გააძრეთ ბიჭო. მოდი ბიჭო, მოდი. ოიც არ უნდა გაზით? ორი მანქანა დავიწუდეთ, იმიტომ რომ გაზი არ ქონდა. ხო, რადო? შენ ხო გიოსება ეგეთი რაღაცეები და. აა, მოიცა. ჩემოცვა. და-და! თუ მაინდა-მაინც ანუ მზემ დააცხუნა მანქანას, რადგან ახალია გამოგადგება. და საჩუქრად მინდა გამოგხსენ. სალონი რომ არ დამეშაშროს, ხო? კი, და ანუ ყველაფერი მოყვება რეალურად. ჩვენ აქ გვაქვს რაღაცეები. ეს არის ბენზინის ჩასასხმელი. Mercedes-ის ნიშანი უნდა კონდეს აქ რა, სადღაც. ორიგინალი ბენზინის ჩასასხმელია. ეს ფარების რაღაცეებიც გასაგებია, ამას მე გამოვიყენებ. ეს სალონშიც ეკიდა. ხო. გადავაგდე. და კიდე დარჩენილა. ბიჭო, მაგარი სვეჟია, ე, ხო იცი? ეს კამ აღმოაჩინა შიგნით და შეგილია თვითონ მე უნდა ეყინოს სადღაც არა არა ეს არის ყელზე ჩამოსაკიდი ბოდიში ჩვენ ცეგრე ვიფიქოთ რა მაგრამ ნახე ახლა რა იყო რომ გადმოუწია ხელს დავდე თქო შევჭახეს რა ეს ხო და ახალი მოდელი ძმაო რა სახში მიგაქ ტელევიზორის წინ იდე ტაქსისტები ხო დაგახართ ისინი ხო დაგახართ ვიჩე ხო ძეს გათხელი გაქ ხო ძეს გათხელი გაქ ესე დაყნობილი რა ხო ბაზოთ აი ბიჭო ეს მე დაიზაბარგა მე ცეგრე შევია ბაიტა კლიენტი არ არის გავწმინდობა ის და გაზო და დავაი წავიდა ბარნაუტი რომელმა აკეთეთ ამ მანქანით რა ბარნაუტი ბარნაუტი რომელმა აკეთეთ ამ მანქანით ბარნაუტი არ გავკეთებ რა ბარნაუტი ტალახში რო გავიარეთ ის არ არის ეს არა ამაზე იძახის კაცია ტალახი ეს არის ბიჭო ტალახი შავი ტალახი იყო როგორი წა ნავის სალონია ნახე ესენე ზაფხული მოდის და შენზე ვიზრუნდი. ამან მოიფიქრა, მე არ მოიფიქრე. კი, მართლა, იმიტომ რომ ვიცი რომ ანუ წონას ებძვი და ასე შემდეგ და გვაქვს ავტომატურად გაგრილებადი სავარძლები, მოდი შეგვიძლია ნახო, რომელიც ახლა და თანხე რომ ჩვენი პროექტზე დირკაადეს, ხო? აი, მოძრაობით შეგიძლია ეს მეტრო ის მანქანა ესე იდო მაი ავტოზე გასაყიდა. თუ თქვენ უკენით ესენი. შეგიძლია დაბრძანდეს გასინდოთ.
ხო 3000 დოლარი, ხო? მინდა რომ ძრავში ჩაგახედე თუ ბალუტა. ძრავში რა. უბრალოდ მე ხელებზე მცივარ და შენახადე ძმოსგაფს. და გადავიდე და გავიარე თიქფე. ხო. არ გაიხსნა? და მე კომბინაცია უნდა შეასრულო, ამის გამო კი ახადო. ამანქანას რო ყიდულობდით და თუ არ მოაყოლებდა იმ ატრიბუტს, თვითიც იხსნება ეს რა. ვიძახთით უარს. და ნუ საბოლოოდ ერთი 10 წუთიანი დავის მერე მოაყოლა. მან ნახეთ რითი იხსნება გეხვეცა. სარგას გაუტროს იქ გაწყვეტილი და გამოსაკაჭი აქ ხო ეჩელის აკეთებული. კაი, მოდი განახო. ა დაჟე მანდვი აქ ეგრევე. მეგონი ტროსი აღარ გვაქვს ვაფშე. ორთის კარგად ხმარობ? აი ეგ უნდა შეიყო სადღაც და ეს უნდა მოკაჭო. აი ეს არის. შო, ეგ არის. ეხა აციო უნდა. და მე გავაკეთე. ალბათ ეს გამომკეთე. კი, ეგ აუცილებლად უნდა მოკაჭო. აუ, ეხა ნახე რა, დაგაკეთებული. იქითა, აქეთა, იქიდან იქაჩება და ამას აქედან ქაჩო რომ გახსნა. ბიჭო! ეგრე არეფარება ძმა. აბა როგორ ხარო? აქ ეს კომბელი უნდა გაასწორო. სერიოზულად? მართლა სერიოზულად. თუ კარგად, კარგი მანქანა რო ყავს, მაგის უნდა გადაიხადა ყოველთვის. მაგი და ჯობია გაასწორო. თქვენ თუ ღირსები არიყოთ, რომ სხვა მანქანა მეყიდა, თქვენთვის რაც გინდა ისნით ხარ. ეს რა არის, ბიჭო? აი ეს რა არის? ბიჭო, ეს არის. აი, გეტყვი, 2012-ში ძმო, ეს კარი გაეცვა ვიღაცას უეჭველი. 2012-ის მერე მანდუდებს. ეგ არის, წავე თამაში. ეგ არის. Всё, ეხა ჩაიკეტება. ოპა, ნაგო. სული იგზნობა რა. ეს რა არის? ეცა ლალი, ბიჭო, ამას შეხედე. მესი ამ ხა ძალიან მომეწონა. ეს სული რული? კი, კარგად დაიძახე ხელში ძალიან. ეს რატო ვარდება, ე? ეს რა არის? მარჭდება და ჯიბეს ჩაიგდე წავედი. მოიცა ჩაქრობით როგორ ვაქრო? პიუსია რა. Ты что, окрал? Ой, что я говорю? Замок схсрия, вот верхо кал. Рама гасакетебели. Ყველაფერი. ამას არ გულისხმობდი რა? კიდე რა მაგასაკეთებდი. აა, ბიჭო, ისეთი არაფერი, ორი ამოძიდატორი გაქვს უკან, ცაპკები გაქვს შესაძლებელი, ყუმბარები შესაძლებელი, იმიტომ რომ ურტყავს და კიდე რო უძრაო რაღაც კაცუნის ხმები აქვს. ისეთი არაფერი რა, ანუ მოკლედ ამ მანქანებით ვაპირებთ ჩვენ სხვადასხვა ჩელენჯების გაკეთებას, მაგრამ სანამ ჩელენჯებზე გადავალ და სანამ ოფროუდში გამოვიყენებს ამ მანქანას და სხვათა შორის კიდე ტრაქზე ვაპირებთ დაყენებას, მანამდე ცოტა უნდა მივხედოთ მანქანას. სხვათა შორის ჩვენ რაღაც კაი გეგმები გვაქვს ამ მანქანასთან დაკავშირებით, მაგრამ ჯერჯერობით არ გეტყვით, რას ვაპირებ. სანამ მაგ გეგმებზე გადავალთ და სანამ მანქანა დაგვეშლება და სანამ ამ სიბინძურეში ამოგხვდება სული, იმიტომ რომ ისეთი მტვერი დევს, აი ჩამჯდარია მთლიანად მტვერი ყველაფერში. აბსოლუტურად მანამდე ამ ყველაფერს უნდა უშველოთ რამენაირად, რომ დაждები მანქანაში გესიამონოს დაждება და აღარი ფიქრო იმაზე, რომ მტრიანი გადახვალ და ჭუჭყიანი გადახვალ მანქანიდან. გამარჯობათ. გამარჯობათ. მოკლედ, ჩვენ ყავს BMW პირველი შვინა King's Menda და მინდა რომ შეხედით უბრალოდ რამის შველაში გიძლია თუ არა. შემოვიყვანოთ ავტომობილი და დავათვალიერ. სიგნით რა ხდება? ეს წებოები ასნოვია ჩვენთვის. ანუ ისე გვინდა გავაკეთოთ, რომ ეს დეტალი არ დავაზიანოთ რა. საჭე გაიწმინდება, ეხა ძალიან ბევრი ჭუჭყი არის აქ მოხვედრილი. კი, აი ხელებზეც მაქვს უკვე შავი მაქვს ხელები. გაიწმინდება, იქნება ძალიან ეფექტური. ტყავის უშველი თუ არა სამამალოდ რამის. ტყავის რესტავრაცია ხდება, სრულიად სავარძელი შეიცვლება და სრულიად იქნება ახალი რა. და ჭერი გვაქვს ნახევარი. თუ დააკვირდი, არ სხვაში მოხვდა თუ არა, მაგრამ ნახევარი ჭერი. ნახევარი ჭუჭყიანია და შუაში მოხვდა. პრობლემად ხდება ჩვენთან წერის აღდგენაც სამომავლოდ აუცილებლად უშველით, რადგან ეხა დრო არ გაქვთ თქვენ და ამ პროცესს დრო სჭირდება, ეხლა ამ ეტაპზე ვერ გავაკეთებთ და დავიწყოთ ქიმწმენის გაკეთება. გამარჯობა, გამარჯობა ზურა.
აბა როგორ არის საქმე? ჩვენი რა, კმაყოფილი ხარ შეეცითო? შეგიძლია დაათვალიერო და გამიზიაროს დაგვეძილებელი. პირველ რიგში ნახოთ ფარები. ფარებზე არ მახსოვს ჩვენ ვილაპარაკეთ თუ არა, მაგრამ საერთოდ ჩაკვეთლებული იყო. შესამჩნევი რო გახდეს. სუს ხო არის? იკვეთლებ ფინანს მოშორდა ხო? როგორც ნახე. ახალი მთავარ ხარა ხორღადა. კი. და იატაკზე ნახე უბრალოდ. ძალიან კაია. ტორპედოც წინ შვენიერი გამოვიდა, საჭეს კარგი გამოვიდა. აქ წებოები რო იყო, ნატელი ამოვიდა. კი. მარა ბოლომდე არ ამოდის როგორც. ანუ თვითონ წებოს აქვს, ეხა ეგ რაც არის მან რასაც ხედავ, წებოს აქვს თვითონ გაფუჭებული და. ხო. დანარჩენი კაი, ანუ თეთრი ლაქები აღარ აქვს, რაც თავარია და ყველაფერი არის შავში. ძლივს, ძლივს. ჩვენ უკვე ნელ-ნელა დადვართ რო ვიბრძოლოთ ძმაკაცის ვიდეოში, ძმაკაცის ვიდეოში დაიდება ეხა შემდეგი სერია. ფათაშორის ჩვენ გვინდოდა პოლირების გაკეთებას აქ, იმიტომ რომ დელფი დიტელი ისე საკეთებს პოლირებას, მაგრამ მანქანას ჰქონდა იმდენი ხარვეზი უბრალოდ რა, აი არ ვიცი ხა ჩანს თუ არა აქ. ნაწილ ადგილას საღებავი აკლი აქ, ლაქი აქ საერთოდ გადამძრვალი. ძალიან შელახულია და ანუ აზრი არ აქვს. ეხა ჩელენჯში რო გადავიღებთ ეს იქნება ცოტა კიდე უარესო გულმარეობაში. დამიჯერე. კი, კი. მე რე ყველაფერს მოვაწესრიგებთ და მე რე შეგვიძლია საბოლოო მიზანი რაც გვაქვს ამ მანქანის და ახაც არ დაგასპოილერებთ, მაგისთვის გავაკეთოთ. მოვიდება. მე დროს გელოდებით. და ნახოთ საბოლოო ჯამში, აი რა შედეგი დადგება, იმიტომ რომ სიმართლე რომ გითხრა, შავი მანქანები მაგრად მეყვარს. და შავ მანქანას გონია რომ ყველაზე ძალიან ხდება შავი მანქანას, იმიტომ რომ ძეზე რო გაიყვან იმენა მართალი. აქო არ ვიზახს. კი, კი. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ზურა და ჩვენ კიდე ისტორიებით აუცილებლად. გელოდებით ნებისმიერ დროს. მოკლედ, ამ მანქანის ისტორია იქნება გაგრძელებული ძმაკაცის არხზე, ხოლო ეხლა ძმაკაცი გადასცემს ნიკას თავის მანქანას, რომელიც იქნება ძმაკაცის არხზე. დიდი მადლობა მისუყურეთ და დაელოდეთ შემდეგ ვლოგს.